მადლობთ. პირველ რიგში მე მინდა შევეხმენო ბატონი ვიქტორის მოწოდებას, რომ ეს იყოს ერთობლივი განცხადება. მე ვთვლი, რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს წამყვანი პოლიტიკური სპექტრი თანხდება, რომ არის საკითხები, სადაც ჩვენი პოზიციები არის აბსოლუტურად ერთნაირი და აბსოლუტურად იდენტური, და მე ვთვლი, რომ კარგი იქნება, თუ უმრავლესობის წევრები შემოუერთდებიან იმ დადგენილების პროექტს, რომელიც ჩვენ შემოგთავაზეთ. ჩვენ გვინდოდა, რომ ეს ყოფილიყო ერთობლივი განცხადება, დავაყენეთ სწორედ ეს საკითხი ორი დღის წინ. ჩვენ ვთვლით, რომ დადგენილების პროექტი, რომელსაც ჩვენ გთავაზოთ, არის აბსოლუტურად გაწონასწორებული. აქ არის ის მიმართულებები, რასაც თავის მხრივ ასეთივე განცხადებებს აკეთებს სწორედ ევროკავშირიც, რომ რუსეთის მხრიდან არის ზეწოლა, ეს არის სიტუაციის რეალურად შეფასება. და მე ვთვლი, რომ თუ შევჯერდებით ამ მიმართულებით და მართლაც მოვახერხებთ ერთობლივი განცხადების გაკეთებას, ეს იქნება მნიშვნელოვანი, ეს იქნება მნიშვნელოვანი სიგნალის რუსეთისთვის, რომ მსგავსი ქმედებების გამეორების შემთხვევაში საქართველოს მისამართით ჩვენი პოლიტიკური სპექტრი იქნება ერთიანი. ამიტომ მე ვთვლი, რომ მისაღები იქნება ამ მიმართულებით კონსულტაციები, ციების გაგრძელება და საერთო დადგენილების პროექტზე შეთანხმება. რაც შეეხება განცხადებას, რომელიც დღეს მინდოდა გამეკეთებინა, ეს ეხება ბარბარე რაფალიანცის საკითხს. წინა კვირას ეს თემა იყო წამოჭრილი მედიაში და ჩვენ ვთვლით, რომ ამ თემაზე სპეკულირება ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. ჩვენ გვაქვს მოსმენილი განცხადებები ყოფილი პრემიერ-მინისტრის, რომ მან იცის საქმის თაობაზე და ის, რაც მან გაიგო ირაკლი ღარიბაშვილისთვის, არის ძალიან მძიმე. ჩვენ ვიცით ასევე სხვადასხვა წყაროებით, რომ ეს საქმე უკვე გახსნილია. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ გვაქვს სრული უფლება ვიცოდეთ, მართლა გახსნილია თუ არა ეს საქმე. ჩვენ ვერ დაუწყებთ ხვეწნას ხან ირაკლი ღარიბაშვილს, ხან ახალ მინისტრი გაიძეს, რომ რამენაირად გახსნილ საქმეზე საქმის კურსში ჩაგვაყენოს. ჩვენ გვაინტერესებს, დაკითხულია თუ არა ამ საქმეზე ქალბატონი მანანა ბერიკაშვილი, რომელიც საკმაოდ მაღალ თანამდებობას იკავებს, დღეს არის მინისტრის მოადგილე. ეს იყო თემა, რომელმაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ძალიან დააზარალა და ქართულმა ოცნებამ ამორჩევლები მიიყვანეს არჩევნებში ყუთებთან იმ განცდით, რომ ნაციონალური მოძრაობა ბავშვებს აღჭობდა და ბავშვებს ჭამდა. ამიტომ ჩვენი ძალიან დიდი ინტერესია, რომ ეს საქმე იყოს ბოლომდე გამოძიებული და ჩვენ ვისაუბროთ ამ საქმის დეტალები. რაც შეეხება იმ სპეკულაციებს, რომ თურმე 20 დღე ჩვენ ვერ გამოვიძიეთ და ამიტომ მომდევნო ერთი წელი გამოძიებამ ვერ დააყენა პირად საქმეზე, მინისტრის პირად კონტროლზე აყვანილი საქმის გამოძიებას ვერ დაადგა თავი, მე ვთვლი, რომ ეს არის აბსოლუტური სპეკულაცია. 2-3 დღის წინ ბარბარე რაფალიაძის პაპას ახდნენ და სცემეს. ეს საკითხი მაინც არის ახალი მომხდარი და მე ვთვლი, რომ ამ საკითხის გამოძიებაც მაინც არ უნდა წარმოადგენდეს პრობლემას, ვის ინტერესებში იყო კიდევ ერთხელ ამოჭეხზე თავდასხმა. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ დავაყენო ეს საკითხი, რომ არაფერი სახვეწარი არავის არ აქვს, რომ გამოძიებულ საქმეზე ჩვენ ვიცოდეთ დეტალები და გაირკვეს, ვის ინტერესში იყო არჩევნებამდე რამდენიმე საათით ადრე ასეთი სერიოზული პროვოკაციის მოწყობა ნაციონალური მოძრაობის მიმართ. მადლობთ.